დღეისათვის ცოტა რთულია ისაუბრო ადამიანის უფლებებზე და თავისუფლებაზე ისეთ საზოგადოებაში, სადაც ჩვენ ვცხოვრობთ. საზოგადოება, რომელიც გაჯერებულია დისკრიმინაციით და ჰომოფობიით. ეს ყველაფერი კი გამოწვეულია იმით, რომ საზოგადოების დამოკიდებულება ამ LGBT ადამიანების მიმართ არის ნეგატიური და ეს კი ნეგატიური დამოკიდებულება LGBT ადამიანებს უქმნის პრობლემას, მოახდინონ თავიანთი თავის სოციალიზაცია და თვითრეალიზება ჩვენ საზოგადოებაში. არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ხშირად სახელმწიფოს ავიწყდება, რომ LGBT ადამიანები ისევე როგორც დანარჩენი ადამიანები ამ სოციუმის ნაწილი არიან. სახელმწიფოს არ შეუძლია უზრუნველყოს LGBT ადამიანების როგორც დასვა, ასევე მათი საარსებო პირობების შექმნა და უზრუნველყოფა სახელმწიფოში. თუ კი ჩვენ ვთვლით, რომ ჩვენ ადამიანებისთვის უპირველესი და აპრიორი არის ადამიანის უფლებები, არასოდეს არ უნდა დაგვაუწყდეს LGBT ადამიანები და მათი უფლებები. მე მინდა მოვუწოდო და დავაფიქსირო ჩემი მოსაზრება, რომ ყველამ ერთად მხარი დავუჭიროთ და ვთქვათ არა ჰომოფობიას და ნუ დაგვავიწყდება, რომ ჩვენ საზოგადოებაში ყველა განსხვავებული თანასწორია.